Kristes ეკლესიის დაბადების დღეს და აი სულთ მოფენობით იწება ქრისტიანობა ძმანოდან სულ ასოცი მოწაფე ქრისტესი უძლურნი არაფრის ქონენი უსავლენი ძირითადად მეთევზურნი და აი როგორ ჩანს ქრისტეს დიდება რომ მან წარგზავნა ისინი მთელ მსოფლიოში და 20 წლის თავზე აი ამ მოკლე დროში ძმანოდანო მთელ მსოფლიოში უმეტესი ნაწილი იყო ქრისტიანები ისეთი ქრისტიანები რომ თავს დებდნენ ქრისტიანულ რაც არის უთვარი დასკვნ იმისა რომ ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად და დამაღდა და სული წმინდა გარდა მოამდინა და იქადაგეს მთელ მსოფლიოში და მიიღეს ისარწმუნოება ხალხმა თა როგორმა ხალხმა რომლებიც ზოგი ბერკვი იყო ზოგი ყოველ შემთხვევაში ყველანი იყვნენ საშინელ ცოდვებში უდიდეს ცოდვებში და ესეთმა ხალხმა და ადამიანმა მიიღო საერთოდ ქრისტიანობა რომელიც გრძალავს ყველაფერს იმას რაც ადამიანს სიამოვნებს ცოდვას მაგრამ მაინც მიიღო რა უყვარი დასტურია ჭეშმარიტი ქრისტიანობისა და 21 საუკუნე გავიდა თითქმის აი 21 საუკუნეა დაიწყო და უმეტესი ნაწილი ამსარებლებისა დღეს მიუხედავად იმისა რომ ქრისტიანები როგორც პროტესტანტები ისე კათოლიკები თითქმის და მართლმადიდებლები აღარ მრავლდებიან მიუხედავად ამისა უმრავლესობა არის ქრისტიანები ძმანოდან დანო დღეს ჩვენ ლოცვა გვაქვს საკითხი მოგვის ამიტომ აღარ შევჩენებით დიდხანს აღარ გავაგრძელებ ჩვენ ქადაგებას უბრალოდ შევეხოთ იმ მოვლენებს ისეც მოკლედ სხვა დროს მაგრამ რა შევეხოთ არ შეიძლება ეს არის რაგია გვარამიას ესე იგი დაწყების შესახებ და აი ეს ამბები რაც ხდა ესა ხო როგორც ერთმანეთისკოპოსმა თქვა რა თუნდა მაგაცხებდა ყველა დაწყებული არიან თავის თავს წყებლიან ძმანოდადა ეხლა რას ნიშნავს იმიტომ ზოგისთვის გაუგებარია წყევლა გონია რაღაც სხვა აი რომ იწევლება ეხა ადამიანის რაღაცა და ესე და რომ იწევლება ეს წყევლა გონია საეკლესიო წყევლა და ამბობენ ეს როგორ დაწყევლა და ასე შემდეგ კიდე ვიმეორებ ჯერთი გაბუნია დაწყევლი არ არის იმიტომ რომ მეუფე იობი არის უბნისის ეპარქია ამიტომ ეს კაცი მაინც აქეთ არის ამიტომ ესე არის წყევლება ამიტომ დაამატა მეუფე იობმა რომ ჩემგან ჩემი მხრიდან იმიტომ რომ თუ ანათემა მოხდება სინოდის მიერ ესე გადაწყვიტა მთელი ეკლესია მთელი სინოდის წევრები და ამის შემდეგ მოხდება და ეხლა განცხადებაც იყო რომ თუ იგივე გაიმეორა გაბუნიანი მაშინ სინოდი გადაწყვეტს კი არა ავტომატურად კი არ გამოიტანს ანათემას არამედ გადაწყვეტს რომ როგორ მოიქცეს ესე იგი გადაწეს ანათემას თუ არა ამიტომ მაგრამ რას ნიშნავს ეს უნდა ვიცოდე წყევლა საეკლესიო ანათემა და მარანათა ეს არის ერთი და იგივე სინონიმები და რას გულისხმობს გულისხმობს სულიერ წამალს მანოდან და არაფერს სხვას ანუ ეს ისკი არა ეს როგორ გააკეთა ეკლესია როგორ გააკეთებს იმ წხევლას რაღაც ვიცი ჩვენ როგორია წხევლა და ამას როგორ გააკეთებს ეკლესია ეს სხვა რამეა ესე იგი ანათემას გადაცემა ეს ნიშნავს მაგრამ კიდე გიმეორებ რომ არამია კი არა ეს გაბუნია არ არის ანათემირებული ჯერ იმიტომ რომ ეს უნდა გააკეთოს სინოდი და რა შეიძლება ესე იგი რას ნიშნავს ეს ნიშნავს როცა ადამიანი ეკლესიის წინააღმდეგ მიდის მას აქვს ზეგავლენა ესე იგი სხვებზე და შეიძლება ეკლესიის წევრები ნუ ისეთები რომლებიც არ არიან ძლიერი მორწმუნეები გადაიბინონ ამიტომ სხვებიც რომ არ გაფუჭდეს სულიერად არ მოიშალონ ეკლესია მიმართავს ანათემას რომ მათ რისთვის რომ მათ ვისაც
პატარა წენა, დიდი წენა არა აქვს, მაგრამ არავია გაძლიერებული. ისინი დაიცვა ურწმუნოებისგან. გამიგეთ, რომ მათ მაინც შეეშინა ამანათებს. და აღარ გაყვენ ამ აზრს. და იმ ადამიანისთვის ეს არის უკანასკნელი წამა, რომ იქნებ ისეთ შეიძრას, იმ ისეთ მახარო, ანათემა, ეკლესიის წევლა, ანათემა, პატარარანია, ხომ უნდა შეეშინდეს, თუ რაღაცა გრძნობა აქ ადამიანი, და იქნებ მობრუნდეს. როგორც კი სინანულში ჩავარდება, მას ყველაფერი მოერსნება და აღსარების ზალით ყველაფერი ეპატება. ასე რომ ეს წევლა კი არ არის, როგორც ზოგიერთმა ის რა გააკეთა მეუბე იოგმაო, არამედ ეს არის უკანასკნელი სულიერი, ეს არის უკანასკნელი სულიერი წამალი. ამით თუ ეშველება, თორე სხვა უკვე უშველებელია ძმანო და და ასე რომ ჩვენ როგორც ქრისტიანები ეს ადამიანის გაბუნია როგორც ჩვენი გზაბნეული სულიერი ძმა, შვილი, რა თქმა უნდა წუხვართ, რა თქმა უნდა მეუფეიობის და სულ ყველა ადამიანი წუხს და უპირველეს ყოვლისა პატრიარქი წუხს და რა თქმა უნდა დაკარგულ შვილზე ყველა მოცულობ და ვინოცოთ რომ ეს ადამიანი მოექცეს და თუ ეს არ უშველის მას ეს ანათემა, კიდევ მეორე ჯერ არ არის ანათემირებული, მაგრამ აი მაინც მეუფეს ანათემირება რომ გაიშერა, ნუ მაშინ ესე იგი მას არაფერი აღარ შველის და სხვები მაინც დავიცვა და საშინელი სენისგან ძმანო და დან. აი ესეთი საშინელება ესე ერთვიან და ამ თემას ჩვენ სხვა დროს დავუკვირდები, ეხლა ამის დრო არ არის. მე უბრალოდ დავამთავრებ ჩვენ სიტყვას, კიდევ მეორე ბლოკსა გვაქვს წასაკითხი და ცოტა ჩქარო, წავიკითხავ ისე ვიოელ წინასაბეთქვეს, როგორ ნათლად წერია, მოვაფეთ ჩემს სულს რამდენი საუკუნით ადრე, ყოველ ხორციელზე გაქარდაგდებია თქვენი ვაჟები და ასულები, თქვენი ხუცესები ნახავენ სიზმრებს, ჭაბუკები ხივებს იხილავენ, თქვენ ხმებსაც და მხევლებსაც მოვაფენ იმ დღეს ჩემს სულს. აი ამ დღეს ძმანო და და. თუმცა ეს წინასწარმეტყველება მარტო იოელ წინასწარმეტყველს არა, ჩემს სულს მიუღვრი შენს ნატამას, ანუ სირე საფრთხეს და ჩემს კურთხევას შენს დამომავლებს აღმოცენდებიან როგორც ჯეჯილი მდელოთა შორის, როგორც ტირიფები წყლის პირზე. არ გამრავდა ესე ქრისტიანობა ეკლესიის ისტორიით, ეს უკვე ისაი ამბობს. ძმანო და დანო, მოგცემთ ახალ გულს, ახალ სულს ჩაგიდგამ, ჩემს სულს ჩაგიდგამ შიგნი, ისეთებს გახდით, რომ ჩემ წესებზე იარო, ჩემ სამართალი აღასრულო. ეს უკვე ეზეკიელი, როგორ ნათლად არის ეს წინასწარმეტყველება. სხვათა შორის, აი რა მინდა ვთქვა, გერმანიაში არის ესეთი მხარე, ქალაქი და მხარესაც ეწოდება, უწოდებენ ბავარია. გერმანიაში ყველაზე მდიდარი, ყველაზე ესე უხმოსავლიანი ეკონომიურად, ასე ვთქვათ, უი გლუდის გამო თუ რა ვიცი რის გამო, ითვლება ძალიან ესეთი ნამდვილ გერმანელებად და ასე შემდეგ, მათ მიიღეს, რადგან იცით თქვენ ამ დამოუკიდებლად მიღების უფლება, ესე იგი არა მარტო პარლამენტი, არამედ დამოუკიდებლად ბავარიის მხარეს შეუძლია მიიღოს და ყველა მხარეს, და ბავარია მიიღო ესეთი რა, რადგან ქრისტიანობა დიდი ზეგავლენა და მთელი ჩვენი ისტორიისო გერმანიის, გერმანიაზე დიდი ზეგავლენა ჰქონდა ქრისტიანობას, ბავარიაში ყველა სამთავრობო ორგანიზაცია, ყველა სამთავრობო რაც იქნება, ესე იგი დაწესებულება, აუცილებლად უნდა გამოისახოს ჯვარი. აა შენი გერმანია და აა შენი ღვთისმშობლის ცხედრის საქართველო, აა შენი ნიჰილისტურად განწყობილი გერმანია, აა შენი გერმანია, რომელიც სუპერ დემოკრატიული და ლიბერალური ქვეყანაა, მათ რა გააკეთეს და ჩვენ სასკოლო სკოლებიდან გამოიტანეს ჯვარი და სასწავლებლებიდან ძმანო და დანო და ბავშვებს აუგზავნეს პიჯვრისერა და ჯურების და ხატების გამოსახვა. აი და ვითომ ბნელები ხართო და ესო ევროპაში არ ხდებოდა, აა ყველა მასავლებლებმა გაიგეთ და აიტაცეთ ეს და ანახეთ მშობლებს, მასავლებლებს, მოსავლებს, ყველას ვინც ამას ამოიღებს მას და იტყვის ევროპაში ასე არ არისო, რა გააკეთა გერმანიამ ძმანო და დანო. ნუ ბევრი მაგამოწელი, მაგრამ ეხლა ჩვენ კიდევ ვიმეორებ, ვეღარ გავაგრძელებთ.
მერამიდა თქვა სულიწმინდის მადლმა ატარა ყველა ქრისტიანი და ჩვენი ქვეყანა დღეს აქამომდეც მაგდა და და რა ხდებოდა მე ერთ ფრაგმენტს მოგიყვან აი მეცხრე საუკუნეში თქვენ იცით პირველი ათ საუკუნის განმავლობაში განსაკუთრებით იყო ეს სასწაულები და მადლი მე მოგიყვან ზმანდა დანო ბერთა ესეთი მონასტერია შეიძლება ბევრს გინახია ტაოკლანჯეთში მეცხრე საუკუნეში გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებიდან მოიყვან ნაწყვეტს ეხლა რა ხდება რას ამბობს სხვანი მოწაფენი ნეტარისა გრიგოლისა მრავალნი იყვნენო ეხლა რასაც წაგიკითხავთ მე უდიდესა საზომსა მიწეული იყვნენო აი ეხლა მე რასაც წაგიკითხავ ამაზე დიდები იყვნენ ძალიან ბევრი ძალიან ბევრი რამეთუ ოდესმე იხილებოდა წმინდა და ანგელოს და წინვალება გვამთა მათა უფროს მატოისა სასწაული დიდიდნი იქნებოდეს ხორცთა ყოფნის დროს და შემდგომაც სიკვდილისა ეხლა რას წაგიკითხავ ანუ მე რასაც წაგიკითხავ მეცხრე საუკუნეში ეს ხდებოდა თელტავ კლარჯეთში თელს უდაბნოში სხვა მონასტრებში ზმანოდა დანო და ეს არის ერთი ნაწილი და ამაზე უფრო დიდიო აღარ აღწევ და აღარ გეტყვით. ერთ მონაზონმა იყიდა ბერთას მონასტერში, მონასტერზე ბორცვიდან უხურებდა მონასტერს ღამით. მე ვხედავდი სვეტსა ნათლისასა, რომელიც შემოიწეოდა ზეცი ზედა მონასტერსა მას, ხო გესმით რა საქმე? და სიმრავლე წმინდათ ანგელოსა სვეტსა მას თანა გარდამოვლენილნი. ესე იგი ღამით დაინახე რომ ბერთას მონასტერში დიდი სვეტი ცეცხლის ეშვებოდა და ამ სვეტის ირგვლივ იყო სულ ანგელოზე. და ერთი ვინმე დიაკონ სახე ოლავითა მათთანა პირველ მოწამე სტეფანე რომელი უგალოდეს მეცა წინვალითა ხმითა გესმით რა იხილა? და ყოლად მიხილე კრებული იგი წმინდა და ანგელოს და ეგრეთვე სახე აღმავალი ზეცა და საშვალ მათ და ჩამოვიდნენო და შორის მათო მატო იკვდება დენი მატო ესე იგი მატო იკვდება ბერთას მონასტრის წინამძღვარი დენი მატოი ეს ის მატოია რომ დედებს საერთოდ არ ცენახებოდა და მათ ხელიდან არაფერს არ ციღებდა ეს მატოი აკავდა თუ ანგელოზებსო ხელაპრობით აყვანდა ნათლითა შემკობილთა მათ უხორცოთა დიდებით გამოუთქმელითა კალობით ესე იგი ჩამოვიდა ეს სვეტი ანგელოზებს და წმინდანებს ერთობით მატა სული აიყვანეს და მატა ის სული შვაში ესე აიყვანეს ზეცა გესმით რა ხდებოდა საქართველოში გესმით იქ აი მეცხრე საუკუნის საქართველოში თქვა ესე იყო ყოველთვის აზრადაც არავის მოუვიდოდა ეთმა გონებაში ვერ შემოვიდოდ რომ იქნებ ტყვილია ქრისტიანობა გამიგე სახეზე ყოფნა გამიგე და ეს ერთი მაგალითი აი აი ამას ნიშნავს სულიწმინდა განაგებდა ყველგან ყველაფერს სმანოდა და გამიგე და ნახეთ საგმე მოციქულთაში დაწერია როცა მოვლეს მოციქულებმა ფრიგია და გალატია სულიწმიდა აუგრძალა მათ ასიაში ექადაგათ სიტყვა მისიაში მისულება ბიტვინიაში დააპირეს წასვლა მაგრამ სულმა წმინდამა ნება არ დაკრმა და ჩავიდნენ ტროაში ესე იგი პირდაპირ სულიწმიდა ელაპარაკებოდა და ისე მოქმედებდა ისე იყო მთელი ისტორიის მანძილზე საქმე მოციქულთას გაგრძელება წმინდათა ცხოვრება ზმანოდა და ვიდრე მოსული ჩვენ ბოლო წმინდანებამდე ნამდვილ წმინდანებამდე ზმანოდა და ასე რომ სული წმინდა განაგებდა ყველაფერს მაგრამ ეხლა ჩვენ შეიძლება უმთავრესი რა წმინდა და ამით დავამთავრებ ჩვენ რა ვქნა კარგი მათ სული წმინდა გარდამოდიოდა მათზე ის წმინდა მამები სული წმინდით იყვნენ კაი მეცხრე საუკუნეში მეათეში მეთეთე და ამ მამების მიხედვით ერი ცხოვრობდა უჯერებდა მათ და ასე შემდეგ ეხლა რა ვქნა ჩვენ როცა თითქოს არ არის ესეთი დიდი სიწმინდეები ესეთი პირდაპირ ეხლაც არ როგორ არ არის უფრო დაფარული მაგრამ ისმის კითხვა ჩვენ რა გავაკეთოთ აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ყველა
სული წმინდა, ერთი წმინდა მამის სერვის გინო. ქრისტიანეთა ჭეშმარიტი წინა მწვარი. მისი ორგანონი იყვნენ წინასწარ მეტყველნი, მოციქულნი, წმინდანები, რომლებიც სათნოებდნენ ღმერთს. აი თქვათ, გრიგოლ და ეს მატოი და ასე. უფალი მათი პირით ლაპარაკობდა. დაეიგივე სული წმინდა იყოს თქვენი წინა მწვარიც, ანუ ჩვენი წინა მწვარი. ამ ნეტარი წინამძღვრობის ქვეშ კი მაშინ აღმოჩნდებით, ნახეთ ახლა რა საინტერესოა და უნიშნელობას. ამ ნეტარი წინამძღვრობის ქვეშ ჩვენ ხარ მოცხადებით. თქვა და წინასამეთქენ ხო არა ვარ? ეს წმინდანებიც აღარ არიან თითქოს ისეთები, რომლებიც ყველაფერს წინასამეთველებდნენ. ამ ნეტარი წინამძღვრობის ქვეშ კი მაშინ აღმოჩნდებით, ახლა ჩვენ როგორ ვიხემძღვანოთ? როცა თქვენი ცხოვრებისათვის აუცილებელ რჩევებს, ჩვენ რაღაცა უნდა და რაღაცა მინდა გავაკეთოთ, რა უნდა ვქნა. აუცილებელ რჩევებს, ხოლო წმინდა წერილიდან და წმინდა ეკლესიის ერთადერთი ჭეშმარიტი ეკლესიის, მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა მამათა ნაწერებიდან მიიღებთ. აი როგორ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ სულიწმინდა. ანუ რამე საკითხი რო იქნება და რამე პრობლემა იქნება, ესე კი არ უნდა გავარკვიოთ? ერთმა მღვდელმა ეს თქვა, მეორე მღვდელმა ის თქვა, მე კათოლიკე მღვდელი იმას ამბობს, პროტესტანტი რა გავაკეთო? როგორ აი ეს უნდა გავაკეთო, რომ ესა თუ ის აზრი ვინმეს მიერ კი არ უნდა მივიღო, რაღაცა პრობლემა რო გადავჭერთ, არამედ რას ამბობს ეკლესია ამ აზრზე, გამიგე? ამ პრობლემაზე აი ის უნდა მივიღოთ, იმ წმინდანების რჩევა უნდა მივიღოთ და ჩვენ შეგვეძლება სული წმინდის გზი სულაც მალე და და რავი თუ გამოხატე ეს წერილი სხვა დროს კიდე გავაგზავნოთ, ეხლა დავასრულოთ და დაგლოცოთ გაკუთხოთ და პირდაპირ მოვაპოვოთ ეხლა ჩვენ წუხლის ლოცვას და მუხდრეკ